გამარჯობათ პატივცემულებო მაყურებლებო, მე დღეს ვითამაშებ ისევე ებრაელებზე, ისევე Age of Civilizations და მოკლედ ეს მოგვიანებით გახმოვანებაა თამაშის, ამიტომ არც მახსოვს წესრიგად რას გავაკეთე, მაგრამ ალბათ აფრიკის კოლონიზაციას მოახდენ, საქართველოს დავიპურობ და ყველას იუდაიზმში გადავამტავ. ჯერ ქვეყანაში ფაშიზმი მაქვს, გადასახლებს ხან წევ, ხან გადავწევ და ეგეთ რაღაცებს. მაგრამ ეს თრამეს ვაკეთებ. კოლონიზაციას რომ ვახდენ ტერიტორიების, პროდუქტების და იმის ფინანსირებას წევ მაყლა. პროდუქტების და ინვესტიციების, იმიტომ რომ პროდუქტები და ინვესტიციები ნუ ჩვენ ეკონომიკას დის. პროდუქტები დის ჩვენ მოსახლეობას, ინვესტიციების დის ჩვენ ეკონომიკას. მართალია, ისრაელის მოსახლეობა იკლებს და იკლებს, იმიტომ რომ ებრაელები გადიან საომრად, თანაც პარალელურად რაღაც ისტორიაზე ლექციას უყურებ თურმე. ჩიპტოს რა უთხარი, ასიმილაციას ვახდენ და თანაც როგორ თქვა, ლიბერალიზმი გავაკეთე ორპირახმალი იდეოლოგიით, იმიტომ რომ ეკონომიკას ძალიან უბუსტავს ქვეყანას, მაგრამ ჯარს უნდა დგურებს. Ну, оно экономикаში ძალიან დიდ შემოსავლებს რა. ამიტომ ეს ტრავეს ვაკეთებ ყველა ხშირად ამ თამაში, ჩემ ლოგის თუ თამაშობ, გადავერთვები ლიბერალიზმზე, გადავერთვები მერე ფაშიზმზე და ეგრე დახტუნაობ რა იდეოლოგიში გიებშოს. Тво ха რომელიმე ქვეყანაზე სერიოზულად თამაშობ, არა ეს ებრაელების ბიზანტიურ იმპერიაზე კონსტანტინოპოლის დედაქალაქში, ესე არ დახტუნაობ, მაგრამ თუ ესე გადაობა თამაშობ, ვიხტუნაობ რა პრობლემაა. ან ახლა აქ ასიმილაციასთან ერთად შენობებს ვაშენებ და ინფრასტრუქტურას ვავითარებ, მე არაფერს უნდა დავწყო, მომავალში ფერიც კაია რომ შევცვალო, თუ რა არ მომწონდა ეს ფერი. აჰა, შვენიერია, ტუნის ნაღდაც უნდა დავიპყრო. და კიდევ ომი უნდა მქონდეს არაბებთან, იმიტომ რომ არაბებს ის ტერიტორიები უჭირავს, სადაც ადრე ებრაელები ცხოვრობდნენ. ხო, ირედანტიზმი გვაქვს აქ, რაც თქვია. ბიბლიოთეკებსაც ვაშენებ, იმიტომ რომ ტექნოლოგიური განვითარება საკმაოდ კაია. აჰა, აშენებული შენობების რაოდენობით სამწუხაროდ ვერ ქვეყანას ჩამოვუშვებით. უი, აქ ვოლჟო ბულგარია გაძლიერდა, ძლიერ დიდი ქვეყანა გახდა. ქიზიყურიურდო გააგდეს ირანიდან, უსერ კახეთი იყო მანამდე. აჰა, აა, კაია, ანატოლიაში ნახევარზე მეტი ებრაელი გახდა. შვენიერია. აფრიკაში მეტნაკლებად კოლონიზაციის გაუძევი იყო, ჩემი აფრიკული ტერიტორიები გადავაპა. მეტნაკლებად თუ რაღაცა გერმანტიდის ანექსიის შემდეგ. ვერ გადავა. ვერდის პროტ რატომ გავაფერები ისრაელი აზე არა ვარ. მაგრამ მაგარი გადაობა. ასე ფერმებსა შენ, იმიტომ რომ ფერმები როგორ გვიწინაზე. პროვინცია ის დისიჩქარის დის ანუ პროვინციაში მოსახლეობა, ეკონომიკა უფრო სწრაფად იზრდება და საერთოდ ყველაფრისთვის კაია ეს დისიჩქარე და არანაირ მავნეთვისება არ აქვს მე როგორც. აჰა. აი, ძალიან ბევრი არა ასიმილირებული ტერიტორიები აქვს, თო უამრავი დიდი და ყველა სიმილაცი მოახდინა. აჰა, აი თურმე რატომ დავიწყე საქართველოსთან. ჩემი ჯარები არ გაატარეს ერევანიდან ისრაელში. კი ბატონო, კი ბატონო, ჩემი სავსებით კაი მიზეზია მთელი ქვეყნის ის გადასანათლავად. ის ლოკაციის პუნქტების გაკეთება მიყვარს, აი პორტს რომ ავარშენებ მან მომარაგების პუნქტს, მე მან დიდ ჯარებს განვათავსებ და მაქედან ადვილად გადავაადგილებ სადაც საჭიროა. მამდე მან დგანან და ნაკლები ფული მეხარჯება, იმიტომ რომ ერთ ადგილას რომ დგას ჯერ დიდხანს. კაი, აჰა, ისრაელის მოსახლეობა განახეოდა, ადრე 900,000 იყო, ახლა 200,000 სამწუხაროა, მაგრამ რას ვიცით, ჩვენი იმპერიალიზმი ესაა. რა თქმა უნდა, განაშენიანება ხდება მთელი ჩვენი ტერიტორიის და ჩვენი მოსახლეობა მეტნაკლებად იკლებს, მაგრამ საერთ იმპერიებს შეიძლება ახალ-ახალ ტერიტორიებს იპყრობს იმპერია. ნაციონალური ტერიტორიიდან მოსახლეობა გადის და გადის, გადის და ფთო. აი აქ რომ უყურებ ქვეყნებს იმენა, რა ვიცი, შიზოფრენია მომია თამაში კი არა. ლექციეზეს ერთები ხოლმე. ისევე ლიბერალიზმზე გადავდი. Ну, раз ვიზავ ხა. ეკონომიკაც უნდა გავზარდო. სულ რომ ფაშიზმზე ვიყო, ეკონომიკა არ გაიზრდება და პრობლემები გვექნება.
გამოცებული. ვანი საქართველოსა, ისე ვანი ადრე საქართველო იყო, ოღონდ ქართველები არ ვიცი მათ ცხოვრობდნენ თუ არა. ვანი იყო საქართველოს ტავკლარჯეთის ერთ-ერთი სამეფოს დროს და ვანიც საქართველო იყო, ანის ციგრე საქართველო იყო და ისიც და ისიც. ოღონდ ეგ ოქროს ხანამდე იყო თან. საკმაოდ დიდი დრო ის, ისინი არ ახსოვს უბრალოდ როდის. მერე დავით ხვაშენებელის დროსაც ვანი სტბა საქართველო იყო. მაგრამ მაშინ უკვე მართლა სომხები ცხოვრობდნენ მან და მართლა გასომხებული იყო ეგ ტერიტორია. კაი, კიდევ რა ხდება აქ? კვიპროსი სასურველია რომ დავიპყრო, მაგრამ კვიპროს დიდი ალბათობით არ და აი ესე დაწერთ შემდეგ სერიებში ვის თანგო. ერთ-ერთი სერია სამწუხაროდ ამ ისრაელის დავკარგე. მაგრამ გერმანიის ტერიტორიები მაქვს რაღაც დაპყრობილი და ეგ ნაცისტები გავყარო გერმანიიდან თუ დავაძალო არაბებს დააბრუნო ნებრაული ტერიტორიები თუ რა ვქნა. ასიმილაციას აქ სწრაფად ხვახდა. ესეთი აგრესიული რომ ყოფილიყო იუდაიზმი, დარწმუნებული ვარ არც ქრისტიანობა იქნებოდა და არც ისლამი. აუ, ისე სწრაფად ცელდებოდა. აჰა, ჯარს კი ვკრებ ამ ისრაელში, მაგრამ იმ ხელა ჯარს ვკრებ რომ რა ვიცი. ძალიან დიდი ჯარია, სადღაც 100,000 ადამიანს რომ ავკრებ, ან 20,000 რეგიონში უკვე მოსახლეობა ძალიან პატარაოდება. როცა მოსახლეობის, როცა რეგიონის მოსახლეობა არის 200,000. იმ შენობები კაია რომ აშენებ, მაგრამ დიდად ბონუსს ახლა რომ ვფიქრდები, არ მომიტას, მაგრამ ბევრი ფული რომ გაქვს, უნდა დახარჯო ამ თამაში. თუ არ დახარჯავ, ინფლაცია გეწყება ქვეყანაში და ეგ ფული უკვე ნაკლებს იწონის, ნაკლები რამის აშენება და შეგიძლია მაგფულს ნაკლები რამის გაკეთება და ასე შემდეგ. არა, კაი. ის მოგროვება ამ თამაში სამწუხაროდ და ის ნალა ოსეთი, ოსეთს დავაძალებ ანექსიას, ხო, შემომიერთე. აუ, რა გადაობაა თუ დათანხდებიან იმენა. მაგრამ დათანხდებია მართლა და მიიღებენ იუდაიზმს. то იუდეველებზე თამაშობ ეს თქვია ძალიან ბევრს. აუგები და მე ისე მართმადიდებლებზე ვითამაშობ, ან მაჰმადიანებზე. აუ, კაი ბლომოთ ხოლმე. საერთოდ მე ფერმს არ ამარტო აქ, იმიტო ვაშენებ რომ კაი და სასარგებლოა, არამედ იმიტო რომ საერთოდ სოფელი მომახდა. სოფელი ფერმის გარშე ვინ გავის გაუგია და სოფლის მეურნეობის გარშე, მე იგიც სოფია გამიგია, სოფლის მეურნეობის გარშე ეს იყო ფუდიში და ან ანეკდოტი, არასასაცილო ანეკდოტი, ან არაბასრიდან, აჰა, ისრაელის მოსახლეობა კიდევ დაიკლასია და სამ მე როგორღაც უნდა გავზარდო ეგ მოსახლეობა, არა, კაია. ავწევ ხარჯებს ცოტა ხმა. ა, ვერა. მოდი ლიბერალიზმის მერე ავწევ, იმიტომ რომ ეკონომიკა რომ პატარავდება მაგ დროს, ანუ შემოსავლები რომ პატარავდება 100%-ამდე რომ ავწევ შემოსავლის ორივე რამე, ანუ -200% შემოსავლის ხარჯები. არ მივიღებ მაგდან დანაკარგებს რა და არ იქნება მას სავალალო. და პრინციპში მე მაგას ვთვლი უფრო ადეკვატურად ვიდრე სხვა რაღაცებს. კაი, საბერძნეთის ტერიტორიაზე უმეტესობა ებრაელია, ავარიის ტერიტორიაზე არა, ჯამირის ტერიტორიაზე კი, გარმანტიდის ტერიტორიაზე კი უმეტესობა ებრაელია. Ну, არა მარტო გარმანტიდის ტერიტორიაზე, არა, მეთლიანად ისრაელის აფრიკის. და ეგრე ვაკეთებ ფაქტებს ასიმილაციას. ძალით ვართ რაღაც მესამე ადგილას, არ და ტექნოლოგიურად ყველაზე განვითარებული სახელმწიფო ვართ. მერე ამას გამოვასწორებ რა თქმა უნდა, თუ არ გამოვასწორებ, უბრალოდ ჩვენ კონკურენტების ანექსიას მოახდა. მე ვფიქრობ, რომ ესა ყველაზე ადეკვატური სვლა ამ კონკრეტულ თამაშში. კაი, კიდევ რა პრობლემები გვაქვს ქვეყანაში? რა ვიცი. არც მახსოვს. ტიპს ეს მითამაშია 2 თვის წინ თუ 3 თვის წინ დაფრჩა თამაშს ვიდეო კომპიუტერზე და მე რა არ შევხედე წესი. კახეთის უდო ტიბეთში შეიჭრა სარმატება, ინდოეთი დაიპყრეს, ჩადი. ამათ მოთხოვოთ მარტო ტუნის მოთხოვნა ყოფიერ ტერიტორიას მარტო დარჩენ თუნდაც დაიტოვა და
რა თქმა უნდა პორტებს ავაშენ, პორტების აშენებაზე ამ თამაშში ვგიჟდები. ისე ოსმალეთის იმპერიაზე კაი იქნება თამაში, თან თუ ბიზანტიის ფედერაციაში შევხვდი ოსმალეთის იმპერიაზე, ეგ მაგარი გადაობა იქნება. კაი, გადავდივართ კომუნიზმზე და უწყობთ ამ ტუნისელებს ჰავანაგილას. ჰავანაგილა. მე იმენა გავანადგურებსაც და ტუნისელებს თან ორსლაში ომის. არა აქვს თქო არანაირი შანსი მართლა. ო, მართლა ორსლაში გავანადგურებს ძალიან ცუდად როა, ძალიან მოკლედ როა. ხო, ერთი თვეც არ დაბჭირდა ტუნისის დასაპყრობად რა და ტუნისი всё. ერთი თვე მართალია არ დამჭირდა, მაგრამ კაი ბლომათ ადამიანი კი დამჭირდა სადღაც 30000-ზე მეტი. და ჯამურად დაიხოცა მან და ალბათ 100000 დაიხოცებოდა რა. აღარც მახსოვს უბრალოდ. 60000 დაიხოცა ჯამში პირველ ეტაპზე ომის. არა, ხო ხო 100000 დაიხოცა უბრალოდ. მეტიც დაიხოცა 118000. ну, ეხა საბერძნეთში ფაქცია აქ ჯარის სასაყვან ადგილად და ტუნისსაც ეგრევიზავ და ავიყვან მან ჯარს. ну, რა თქმა უნდა, ჯერ ბევრ ჯარს ვერ ავიყვან, მაგრამ გაებრაელების შემდეგ ამ ტერიტორიების იმხელა ჯარებს ავიყვან, რომ უფ, მაგრამ მაგარი იქნება. მე ნიგერიელებს უნდა გავაგდოდა რომაელებიც, მაგრამ ჯერ ფიქრობ თავს დავესხა მაროკოს, ერთი მარტივი ეს გამ მაროკო არის ჩვენი ტერიტორიებით გარშემორტყმული და მაროკო მომი რომ დაგუწყოს ბევრ ჩვენი ტერიტორია დაზარალდება. ამიტომ ბარემ მოვიშოროთ ეს ქვეყანა და არ მომყოფოთ საფრთხე ჩვენ ტერიტორიასთან. ახლოს უფრო უსაფრთხო იქნება და ასიმილაციაც რა თქმა უნდა არ უნდა დაგვავიწყდეს. კიდევ რა პრობლემები გვაქვს? უდაბნოები და ის რომ ჩვენი ტერიტორიები გადაბმულები არა აფრიკაში, მაგრამ იყოს რაღაც პოჩი გადაობა. მე ვერ თობი მაგისთან. ტუნისი ტუნის მარდა ფერმების აშენებასთან ერთად ტუნის დასაც შეიძლება. ტუნის ვიღაცასთან ომი აქვს, ვიღაც ტერიტორიებს აგლიჯავს და იხოცებიან, всё, ეხა ბაზარი არაა, მივხვდი რა ხდება. ისე თქვენცით რომ ამ თამაშში სხვა ქვეყნებმა შეიძლება თქვენ ტერიტორიაზე ომი აწარმოონ. ეხლა გიხსნით როგორ ორ ქვეყანა გთავაზობთ რომ მაგათ ჯარები გაატარო თქვენ ტერიტორიაზე. ეგ ორი ქვეყანა ერთმანეთში ომობს, თქვენ ორივესთან თანხდები. მაგათ ჯარები მოძრაობენ თქვენ ტერიტორიაზე, ომობენ და იხოცება თქვენი მშვიდობიანი მოსახლეობა. ნუ, ხვდები ჭირია, ხვდები ჯანდაბა, მაგრამ ხდება ხოლმე. ნუ მოვთხოვე ამათ. მაგათ ქვეყნის ნაყოფი ტერიტორია არ დათანხმდნენ ტუნისელები, რაც იყო მაგათი შეცდომა, იმიტომ რომ თუ ნაყოფი ტერიტორიას არ მომცემენ ქვეყნის, ძალიან მომცემენ ქვეყნის ტერიტორიას რა. რა უქნა ეხა, არ უნდათ, მუნდათ, მაგრამ ეგეთ სინაგლეების სატანა მე ძალიან არ მიყვარს რა. კაი, გავაგრძელოთ ეს ასიმილაცია და შენებლობა და კაი იქნება. ოპა, ნახევარი მაროკო ჩვენია. ნახევარზე მეტი. ამ მომსაც რამდენიმე სფაში დავასრულებ, იმიტომ რომ ისრაელს დიდი ჯარ და ეკონომიკა ყავს და ებრაელების 61%. თავიდან მაგდენი ებრაელები აქ არც იყვნენ. იმენა ყველა წინდაცვეთა გაუკეთეს რა. ვახ. აი, აკაია, ვიპყრობთ. Всё, დავაპარე ტუნისი. რა თქმა უნდა, ყველა მაგათ ტერიტორიას მოვითხოვ. აჰა, ერთი კნოპკით შემილია მოვითხოვ არა და წვალობ ხოლმე. მე რას ვიზავ არ ვიცი, მაგრამ ესპანეთის დაპყრობაც ლოგიკური იქნება, იმიტომ რომ ადრე ესპანეთში ბევრი ებრაელი ცხოვრობდა და მაგ ებრაელებს ჩაგრავდნენ. ეხა მოყვები როგორ ჩაგრავდნენ. ესპანეთში თვლებოდა რომ აი რომაელებმა კი არ გააკრეს ქრისტე ჯვარს, აი გააკრეს ებრაელებმა. ამიტომ აღდგომას ებრაელებს ცემდნენ, ექცემა დაკაკონებული იყო რაღაც როის განმავლობაში, აი შუა საუკუნე, ხო ადრეულ შუა საუკუნეებში და ებრაელებს მერე სთხოვეს რა მთავრობას ცემენ როგორღაც დაგვეხმარეთო რა თან ყოილო ბრალთო და მთავრობამ თქვა ჩვენ თვლით რომ თქვენ ცემეთ სამართლიანად, ამიტომ თქვენ
აღდგო ომის დროდან წითელ პარასკევამდე, აი წითელ პარასკევი ის დღეა რუსი ქრისტე ჯვარზე გააკრეს, უნდა იძახოთ სამართლიანია, სამართლიანიაო რა, როცა გირწავენ. Ну, რა თქმა უნდა, საშინელება და ებრაელებმა გადაწყვიტეს უბრალოდ აღდგომის დროს და წითელ პარასკევზე არ გავიდნენ გარეთ. მაგრამ რა ვიცი, სასაცილოცაა. Ара, сасацило ара, сасацило იქნებოდა თუ არ იქნებოდა სატირალი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, გიტლერი და ნაცისტები ამაზე იცინებენ. ამ საშინელება ახლა ადამიანს ცემდნენ უბრალოდ რელიგიის გამო. არადა რომ ცოდეთ ებრაელებს არავინ არ ჩაგრავდა შუა საუკუნეების დასაწყისში რასობრივი ნიშნით. საერთოდ რასობრივი ნიშნით მაგათი დაჩაგვრა არ ვიცი თუ იყო გიტლერამდე. აი შეიძლება იყოს დიდი ალბათობით იქნებოდა ესპანეთში საქმე, მაგრამ სხვაგან არ ვიცი, თან მაინც ახთქმულერს ეძახიან ბევრი ქრისტიანები ებრაელებს. მე სამწუხაროდ ეგ არ შემისწავლია და მე იმას ზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, რაც არ შემისწავლია. ამიტომ ჯობია გავჩუმდე მაგ თემასთან დაკავშირებით და ავიღო ბათუმი და სოხუმი. კაია. ან საქართველოსთან უკუმში არ მინდა ბევრი ხალხი და სანტურ საქართველოს ავაყავებ. ტოპებში რატომღაც გვასწრებს საფრანგეთი და იაპონია, არა და ტექნოლოგიურად რაღაც ვასწრებ, მოსახლეობითაც გონი ვასწრებ. თუ არ ვასწრებ, გამოვასწრებ ამას ადგილად. აჰა, პორტებსაც ვაშენებ რა თქმა უნდა საქართველოს დაპყრობილ ტერიტორიებში. ვითომ ხო დაპყრობაა, მაგრამ ქვეყანას ვამდიდრებ დაპყრობასთან ერთად, ბიზნესებს უქმნი, ქალაქებს ულამაზებ და ეგრევე შვენიერი ოკუპაცია, ნეტავი ყველა ოკუპანტი მას ტიკეთილი იყოს, არა რუსეთის ნაირი ჭირისავე. კაი, ქართველებს შევთავაზოთ რომ გადმოგცენ თავის ტერიტორიის ნახევარი და ჩვენ წავალთ მშვიდობით, მაგრამ არ დათანხმდებიან. მე შეიძლება აი ამას ვაკეთებ, აი შეხედეთ, ჩვენ თავაზობთ მაგათ მშვიდობას, ჩვენ მაგათ მერტ კარგად ვიყავით განწყობილები, მაგრამ ეს უნდა მუსოები, მაინც დაგვესხნენ, მაინც არ დათანხდეს მშვიდობაზე და მაინც მოიქცნენ უნდა მუსოთ, ამიტომ არ უნდა მოიქცეთ მაგათ კარგად. რა ვიცი, სხვა ლოგიკას აქვს დიდათ ვერ ხედავ. კაი, ხა ქუთაის ამბროლაურს ავიღებ და საერთოდ ცხინვალსაც ავიღებ და ყველას გადაობას გეტყვით. ცხინვალი დიდი დროის განმავლობაში იყო დასახლებული ებრაელებით და სომხებით და ფაქტურად ებრაულ სოფური ქალაქი იყო. ეგ რაღაც პოჩი ძალიან დიდი გადაობა არა, რომ ინვალი ებრაულ სოფური იყო და მოსები რომ ცდილობენ მითვისებას. დიდი დროის განმავლობაში ცხინვალში მარტო სახელი იყო ქართული და ეკლესია არქიტექტურა და მიწა, მაგრამ მე მოსახლეობა ნელ დაბრუნდა და ქართული მანდ და გაქართველა ეგეთ მე. მერე ისევ გაოსდა. ისევ როგორ. აუსური არის პესპოტი. Ну сам сухарот расцовт игре. Ай цхинвалис махлоблос кирю, софлев მე როგორც თამარა შეიძლება ეგეთ. Су ქართულები, кай დაღესტანსაც აუხსნათ, რომ ჩვენთან ჯობია შემოერთება ეგენი, რა თქმა უნდა, დათანხმდნენ და ასიმილაცია დაიწყეთ მაგათი და საქართველოს სრული ანექსია. შვენიერი ამერე აზერბაიჯანსაც დავესხმებ, მაგრამ ეგ მოგვიანებით. ყველაზე სუსტი ქვეყნები აქ რომ უყურებ, ზიზვარამ და რაღაც იგი ჭირებიან. ბოსფორსაც ვეტყვი რომ დანებდეს და ჩვენი ანექსირებული ტერიტორია გახდეს, თუ არ გახდებიან მათთვისვე უარ ეს ჩვენ მომზადებით ომებისთვის და საერთოდ მილიტარისტული სახელმწიფო აქ ისრაელი, რომელიც ყველას ეს ეუმება, ესრის, ყოცავს და ასე შემდეგ. უი, პატრიციონო მაყურებლებო, ვიდეო მოუახლოვდა დასასრულს, 20 წუთს წარმატებს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ დროებით. დანარჩენს უკვე შემდეგ სერიებში ნახავთ და უი, რა კაია, ბოსფორის სამეფო დაგვნებდა. შვენიერია. აჰა, პონტოს სამეფოს გაუგზავნილ ტიმატუმს იმედია დაგვნებდებიან და მოვითხოვ ერთ ტერიტორიას სადღაც ჩინეთში. აჰა, დაგვნებდნენ. კაი, ჯერებს შევკრებ და მე სადმე უში გამოვიყენი. ბელარუსსაც, ან ბელარუსსაც ინტიგატურ შევთავაზე და ამ დიდ ურდოსაც, კაი, დიდი ურდო შემოგვიერთა და აჰა, ინგლისმა და კიდევ სხვა ქვეყნებმა ჩვენთან ომი დაიწყეს. ეხა უკვე ნაღდათ ნახვამდის, ნაღდათ